Bidina Ivanishvili's დაკისრებული ჯარიმების გადახდის ვადა ამოეწურა. Კონტროლის პალატის ინფორმაციით, Ivanishvili 75 მილიონი ლარი დღის ბოლომდე უნდა გადაეხადა. ვადის ამოწურვასთან ერთად მაკონტროლებელ ორგანოს უფლება მიეცა აღსრულების ეროვნულ ბიუროს მიმართოს და ქართული ოცნების ლიდერის მიმართ იძულებითი აღსრულება დაიწყოს. Კონტროლის პალატაში ჯერ ვერ აკონკრეტებენ, რა ღონისძიებები შეიძლება გატარდეს Ivanishvili's წინააღმდეგ. 75 მილიონი ლარის გადასახდელად მიცემული 7 დღიანი ვადა ამოიწურა. Როგორც თავიდანვე ითქვა, Ivanishvili სასამართლოს მიერ დაკისრებული ჯარიმა არ გადაუხდია. Უკვე ხვალიდან კი კონტროლის პალატას შეუძლია იძულებითი აღსრულებისთვის საჭირო პროცედურები დაიწყოს. აღმასრულებელი 5 დღის ვადაში მას შემდეგ რაც დაიწყება იძულებითი აღსრულება, გაუგზავნის შეტყობინებას, რომ 7 დღის ვადაში ნებაყოფლობით გადაიხადოს ეს თანხა, თუ ნებაყოფლობით არ გადაიხდის, შესაძლებელია, რომ მისი ნებისმიერი უძრავი ქონება გავიდეს აუქციონზე, გაიყიდოს, ან კიდევ მოხდეს სეკვესტრი. სეკვესტრი ნიშნავს იძულებით მართვას. დაიწყება თუ არა Ivanishvili's წინააღმდეგ იძულებითი აღსრულება მთლიანად კონტროლის პალატის გადაწყვეტილებაზეა დამოკიდებული. მის ნებაზეა ასევე აღსრულების ვადები. აკონტროლებელ ორგანოში ამბობენ, რომ ამ საკითხზე გადაწყვეტილება ჯერ არ მიუღიათ. იწურება ვადა ჩვენი ინფორმაციით, მაგრამ ასე არ აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა. სასამართლოს პრეროგატივა უკვე ყოველფერ. თქვენ მიმართეთ სასამართლოს უკვე? დღეს იწურება ვადა, თუ რამე ინფორმაცია მექნა დაგიკავშირეთ. Თუკი კონტროლის პალატა იძულებით აღსრულებას დაიწყებს და ბიძინა Ivanishvili's სახელზე საქართველოში რეგისტრირებული ქონების ღირებულება დაკისრებულ ჯარიმაზე ნაკლები აღმოჩნდება, ხელისუფლებას უფლება აქვს ქართული ოცნების ლიდერის საკუთრების დაყადაღება საზღვარგარეთ მოითხოვოს, მაგრამ ამ შემთხვევაში ჯარიმის კანონიერებაზე უცხო ქვეყნის სასამართლოს მოუწევს მსჯელობა. გამომდინარე იქიდან, რომ საქართველოს სასამართლოების მიერ მიღებული დადგენილებები სახელის დაკისრებასთან დაკავშირებით აბსოლუტურად უკანონოა და ვერ აკმაყოფილებს არათუ საერთაშორისო არამედ შიდა სამართლებრივ სტანდარტებს, გამორიცხულია არსებობდეს დემოკრატიული ქვეყანა, რომლის მართსაჯულებაც აღნიშნულ დადგენილებას კანონიერად ცნობს. გამოიყენებს თუ არა კონტროლის პალატა კანონით მინიჭებულ უფლებას და დაიწყებს თუ არა Ivanishvili's წინააღმდეგ იძულებით აღსრულებას, სავარაუდოდ ხვალ გაირკვევა. მაკონტროლებელ ორგანოში ამბობენ, რომ ამ თემაზე ოფიციალური განცხადება გავრცელდება.